სიტუაცია მდgomareoba და დღე როცა შენი პროფესიის გამო შენ სიცოცხლეს საფრთხე დაემუქრა. ორივეს გეკითხებით, მარიკაც და გი. აა სადღაც მივწურებოდი სიხეს იმაგრეზე და კიდახამ გადმოვარდი და რო გადმოვარდნელიყავით დღეს დიდი ხანი დიდი ხანი არ ვიქნებოდი, დიდი ხნის გარდაცვლილი ვიქნებოდი და მეორე მახსოვს ერთ-ერთ სახმწიფოში არ მინდა ეხა ქავახისიანო იმ სახელმწიფოს ხემცვანელობა და იქაური ქართლობა და მიჭერეს და ჩიხეში ვიჯექი სანამ გარクイს აა გამომიშვებდნენ თუ არა მეზობელ სახელმწიფოს გულის ხომ ხო ნუ დაახლოებით ასე არც ისე შორეულ სახელმწიფოს და აქედან გამოდია მაშინა ძალიან შემეშინდა მაგრამ ასე რომ პროფესიის გამომ ჩემ სიცოცხლეს საფრთხეს შეექმნა მეთქი არა აი მარიკა რა სიტყვას ნეტა რა საფრთხე უნდა შექმნოდა წითელ ხალიჩაზე მე მარტო წითელ ხალიჩაზე აღარ მოყევი წეს მითხრა როგວ່າ ხალიკურნაულს ღერდე ხო ჯერ ერთი იაპონია ხო რა იაპონია ფუკუშიმას ატომური ელექტროსადგურის გაჟონვა რო მოხდა და ის უმძიმესი ტრაგედია თავის цуનાმით და მიწისძwrit იმ დღიდან 1 წლის თავზე აღმოჩნდა იაპონიაში და ხა გადაღება ხო იცი როგორი რაღაცა ჟურნალისტი რო ხარ და სადმე ესეთ თან ესეთ შორ და შედარებით მიუწვდომელ ადგილს რო ჩადიხარ როგორიც იაპონია გინდა რომ მაქსიმალურად ყველაფერი გააკეთო და ეს პროფესორული ინტერესიც არის სადაც არა მიკოზ ხა წახვიდოდი რადიაციულ ადგილას აბა არ წავიდოდი омში პირველი გავიქეცი უკრაინაში ხო აი უკრაინაში نيكოლაი ზი მართლა რამდენი მოხე შეხოც აა რადიაცია სხვა ომის სხვა აა ჩუმი ომია ხო და წავედი გადაღებაზე ტოკიოში კი მქონდა საქმე მაგრამ ფუკუშიმას მხარეში ძალიან საინტერესო იყო ჩვენ მართლა ტელევიზორში გვაქნანახი ეს კადრები цуનાმის ტალღას რო მიაქვს მანქანები დიახ მარკა პატელი მიცასთან მсахლები და ყველაფერი და მინდოდაm ყველაფრის გადაღება და ნახვა ხო შესაბამისად დავადექით მე და ჩემი ძილფასი ოპერატორი მელხო როстяშვილი ამ გზას და საერთოდ მე და მელხო იმდენთა თავ გადასავალი იყო მელხო გადასარები ვიცი რა ყველა მელხო და ყველა როстяშვილი кай ოპერატორი ზოგადად ოპერატორები არიან არჩეულებრივი კასტა მე მინდა გითხრა და მე მონტაჟიები და ის ხალხი ვინც კასტაა მე კიდემყავს ზარიдзе ღვთისო სასწაული ოპერატორს ერთი კვირაა ძენთ არქივიტა და ახედა ვერ გავალ ცოცხლები გიორგი ხო ხო და მოკლედ წავედით მე და მელკო, არავين ინგლისური არიცის. არაფერი არიცის და მე უნდა ვაგრძნობინო ამ ხალხს რომ მივიდა რიქ, სადაც მოხდა цуनामी და نيكოლას ტაქსის ძღოს მეუბნები. цуनामी, ვოუ, ვოუ, ესა ვეუბნები და ვამიხოთ რა სად მინდა მისვლა და კიო მიიყვანო და მართლა მიმიყვანა. ნაპირზე გამორეყული გემები იქნება ეს ნავები საყოფაცხრობებით, ყველაფერი. და ის რეაქტორი შენობა, სადაც იყო რადიაცია და ჩვენ საქართველოდან წასაღებელი გქონდა რადიომეტრია თუ არ ცდები. შეიძლება ცდები და ბოდიშს ვიხდი. ინდიკატორი რითი იზომება, ხო? იზომება და იყო მაგალითად ნორმა თუ იყო 18 და რაც იყო ტოკიოში, იქ იყო 37 თუ რაღაცა ნორმაზე არ არის. მე არ გერცვა არაფერი? შენ იმაც წამოვიდა თან. გასખીბდა ბავშვი. და ვაიმე, რავი, დედაჩემს რო კითხო, ჩემი სისუსტე, ანემია და ყველაფერი მაქედან მომდის. დედაჩემი ამ თეორიას მეკობ. და ერთხელ სოფო ნიკოლაიშევმა შემოწმე მას მე თავი? ა? შუიმოწოცხს და ვერა. იმარა მაგის ის არ არსებობს ესეთი ანალიზი კონკრეტული არ არსებობს. სოფია ნიკოლაიშვიმა გადაწყვიტა რომ ჩარტვაზე გამიშვა ერევანში, სადაც დაიწყო სამხედრო აჯანყება. ხო. რა გინდა უთხებ ჩახვალო? ხო იცი სოფიომ როგორ იცის ახსნა? ჩაირვენო, ჩამერთვები საღამოს კويرის გადაცემაში და ეგრე აგაგრუნდებ, ჩამერვენო, ივლისია. ჩავიცვი წითელი კაბა, კადრში ლამაზი იქნებათ ხო? მოსახერხებელი სპორტული, მაგრამ კაბა და მე და გიორგი რომანაძე გავეშურეთ ერევნისიდან შევედით ჩავერთე სოფობედნიერია მაგრამ ჩაიკეტა ეს არეალი სადაც სამხედრო შეტაკება იყო ციტელი კაბი სასტუმროს ყველაფრის გარეშე ერთადერთი მაღაზია იყო სადაც აი ბოლოს დახლებში შევჭამეთ მომგონი მე და გიორგი რომანძე და ჩვენ ძღოლ სახელად ალექსის ხუთი დღე მანქანაში გვეძინავ მუშაობდით არ არ ვიცი რა ხდებოდა ვაშუქებდით იქიდან ამ სახედ რა ჯაგებას და მოკლედ თავდა თავდა ვიწებადდით კი არა რა ქვია მას თავгадаსავალი კი იყო თავის თავად გადასარევე მაგრამ ხუთი დღეში მშილში და უძილად ენ იყო თლათი